მოგესალმებით, მე ვარ ელაგიოტკას მოდერატორი და ამ ვიდეოში მე თქვენ გასწავლით როგორ გავაკეთოთ საფეხბურთო მაიკა და შორტი. ანუ ჩვენ როგორ დავაწეროთ, როგორ გავაკეთოთ ფორმა ფეხბურთის და დავაწეროთ სახელი და ნომერი. ამისთვის დაგვჭირდება საიტი footballshirtmaker.com. შევიდეთ ამ საიტზე. და აქედან ამოვირჩიოთ ენა. ამოვირჩიოთ ინგლისური თუ გინდა და აი აქ არის კლუბები, აქ არის ნაკრებები, აქაც პრემიერ ლიგას კლუბები და ასე შემდეგ. ესე იგი ავირჩიოთ ჩვენთვის სასურველი ნაკრები ან კლუბი. ავირჩიოთ. ეხლა ავიღოთ რა ფერის გვინდა, რომ იყოს მაისური, მაგალითად მე მინდა თეთრი. დავაჭიროთ ამას, აქ დავწეროთ სახელი ჩვენი, რა თქმა უნდა დიდი ასოებით და აქ ნომერი ავირჩიოთ. და continue. შემდეგ აქ ავირჩიოთ კანის ფერი, ასე რომ ვთქვათ. აქედან თმა, აქ მელოწი თუ გვინდა იყოს, ვინც არის მოკლედ ესე ავირჩიოთ და აქ თმის ფერი. მაგალითად ეს. და მივცეთ download image. ეს შევინახოთ ჩვეულებრივ. და ვნახოთ ეხლა რა გამოვიდა. აი თქვენ ხედავთ ეს გაკეთდა ესე ჩვენი სურათი, აქ დაეწერა სახელი, აქ ნომერი, აქ კლუბის სახელი და აქ საიტის სახელი. ამ საიტის სახელს თუ გინდა მოვაშორებთ Photoshop-ით და შევინახავთ. ჩვენი ვიდეო კურსი ამით დასრულებულია. თუ რამე კითხვა გაგიჩნდათ, აუცილებლად შემოდით საიტზე და დაწერეთ კომენტარის სახით. ნახვამდის.